პარიზში, სადაც მე მაქვს კოლექცია სოხუმზე. ყველა ქართველისთვის ძალიან დიდი ტკივილია სოხუმის დაკარგვა, 27 სექტემბერი და გამომდინარე იქიდანვე 3 ოქტომბერს არის ჩვენება. გადავწყვიტე, რომ ჩემი საქართველოს ტკივილი, ჩემი საქართველოს ყველაზე ლამაზი კუთხის დაკარგვა, ჩემი ხერხემლის გაციება გამეტანა ევროპაში და ყველას ეგრძნო ეს ტკივილი და ყველას ეგრძნო ეს სიცივე, რასაც ჩვენ ქართველები გულით ვატარებთ. იმიტომაც არის დღეს მოდელები არიან სხვადასხვა კუთხიდან, ქვეყნიდან, ქალაქიდან, რომლებმაც თავიანთი კუთხეები დაკარგეს, თავიანთი ქალაქები დაკარგეს, თავიანთი საყვარელი თბილი ოთახები დაკარგეს და აი ამ ლამაზ ნოტაზე შეიძლება არც უნდა მეთქვა ეს ყველაფერი, მაგრამ მინდოდა რომ გცოდნოდათ, რომ შემდეგი არის პარიზი და შემდეგი არის დაკარგული მზე. Lost Sun, პრაპარიჟ ი პრაპავშურები.